მუნიციპალიტეტში დამლაგებლად მუშაობდი და მე პირველ თებერვალს დამიბარა დირექტორმა, რომ ამოვიდეს ვაკო, ავედი და განცხადება უნდა დაწერო, როგორ დამაწერინა განცხადება, რომ დროებით გამანთავისუფლეთ სამსახურიდან ოჯახური პირობების გამო და კვირდებიო, რომ ორ თვეში ისევ დაგაბრუნებო, ორ სამ თვეში შენ ადგილზეო. ორიც გავიდა სამიც ოთხიც და გამგებელთან შევედი, ვესაუბრია ესე გვიჭირს, მეც უმუშევარი ახლა ჩემი ქმარი დაავადმყოფ და ვეღარ იმუშავებს და რატო გამანთავისუფლეს სამსახურიდან, რა მიზეზით და ქენო ისტოტი მოჭერითო, რომელთოზეც იჯეთითო. პრემიერის ეთნიკურ წარმომავლობას ხაზი რატო გაუსვი, რატო მიეცი ინტერვიუ და მანამდე სანამ სამსახურიდან გამანთავისუფლებდნენ და თვითონ ბატონი ტარიელი იდგა დაბლა და თითი მიქნია. აიო, როგორ უნდაო, მოვიცლიო, მე შენთვის ეხლა დრო არ მაქო. როგორ უნდაო ინტერვიუს მიცემაო, მე გაგაგებინებ შენ და გამაგებინე შვილო და მასწავლეს კიდეც და ამიხდა კიდეც, იმიტომ რომ არ დახმარება. ბინის ქირა მქონდა ესეც შემიჩერეს. მომიხსენ სანამ ქულები არ დაითვლება, როდის დაითვლება ქულები? გადამამოწმეს, რვა რიცხვში უნდა ყოფილიყო, მოვიდნენ ახლა 2-3 დღის წინ ხელმეორედ გადამამოწმეს. არც ფქვილი, არც პური, არაფერი ჩვენ ახლა მეზობელს თხოვე, რომ პური გამომიყოლოს სათნოებიდან. ერთ ხელფას ის იმედზე ვიყავი და ისიც დავკარგე ესეთი ავანტყოფის პატრონმა. მწუხელი სიმძიმეთ იყო, კიდე უნდა ამერიკა სასწრაფოსთვი, მაგრამ სანამ ერთი თვე არ გავა, ვეღარ მივიყვა, იმიტომ რომ ყოველდღიური გადასახადია მერე და არა გვაქვს ჩვენ თანხა, რომ ყოველდღიურად ის თანხა ვიხადოთ. აქედანაც რომ გამაგდოს პატრონმა, ქუჩაში დავრჩები ამავე ტყუპი კაცი, ცად წავიდე.